აქ მთავარი აზროვნება და პრინციპები და საერთოდ ცხოვრების წესი რომელიც არასდროს არ შეუცვლია ჯიათურას ამიტომ ვფიქრობ რომ ეს ქალაქი არის ძალიან განსაკუთრებული სხვანაირი და მუდმივი სტუმრებმა ადგილობრივ შემოქმედთა ხელნაკეთობები დაათვალიერეს გამოფენილი იყო მხატვრების თამარ გოცაძის, თემურ გაგნიძის, ირაკლი გაჩეჩილაძის ფოტოები, მარინა კუპატაძის ნაკარგები და ხელოვან მაია ტყემალაძის ნამუშევრები. ასეთი ლამაზი გამოფენაა. ყველა კუთხე კუნჭულში იგრძნობა ბარაქა, სიხარული და ვუსურებ ყველა ჭიათურას, მრავალ ჭიათურობას დაასწროს. ის ლამაზი, რომელიც აქ არის, უნდა ნახოს ყველა, იმიტომ რომ ჭიათურა ჯერ კიდევ ჭიათურას არ იცნობს ყველა. ჭიათურა არის განსაკუთრებული ქალაქი, რომელსაც ჭირდება განსაკუთრებული ყურადღება და ჩვენ ნელ-ნელა იქამდე მივალთ, რომ ეს ქალაქი იქნება უკეთესი, ვიდრე დღეს არის. ამ დღეს ჭიათურას დამეგობრებული ქალაქის წარმომადგენლებიც ესწრებოდნენ. საგანგებოდ დღესასწაულისთვის ისინი უკრაინიდან და ესტონეთიდან ჩამოვიდნენ. В нашем городе Кейла мы тоже ежегодно проведём такие праздники, и это соединяет людей между собой. ტრადიციული მარათონული გარბენი ამჯერად სოფელ ქვაციხეში გამართა. Маратонის ასამდე მონაწილე შორის 1 კილომეტრიანი დისტანცია პირველმა ვაჟებში გაგა გოგოცაძემ, ხოლო გოგონებში ნესტან ირემაძემ დაძლია. არა, ნამდვილად არ მოვედა. ძალიან კარგი გრძნობა. კილომეტრზე მეტი მანძილი იყო და პირველი ავიღე, რასაც გახარებული ვარ. გამარჯვებულებს საჩუქრები სოფლის მაჟორიტარმა დეპუტატმა გადასცა. ეს ზემი არ უნდა იყოს მარტო ქალაქის მოსახლეობისთვის, ზემო და იყოს მთელი მუნიციპალიტეტის მოსახლეობისთვის. ღონისძიების ფარგლებში რიონ ყვირილას აუზის ძველი ქვის ხანის შემსწავლელი საერთაშორისო ექსპედიციის წევრები ჭიპიანას კლდეზე დაეშვნენ და მღვიმის ისტორიის კვლევას შეუდგნენ. დაახლოებით 1 მილიონი წლიდან მოყოლებული ადამიანები აქ მუდმივად ცხოვრობს და მე შემდგომ უკვე აციების პერიოდში უკვე ითვისებს ამ მღვიმეებს და იმ აქედან მოყოლებული დაახლოებით 300,000 წლის წინა პერიოდიდან მოყოლებული მუდმივად მღვიმეებთან აქვს კავშირი. აი ჩვენი ინტერესის სფერო სწორედ ეს არის. პარალელურად მიმდინარეობდა ტურნირი ფეხბურთში გოგონათა შორის, სადაც 6 რეგიონი იღებდა მონაწილეობას. გამარჯობა ქობულეთელ გოგონათა ნაკრებს ხდა წილად. ქობულეთში ტარდება დიდი ტურნირი და ეს მეორეა უკვე რომ ჭიათურაში ტარდება ასეთი დიდი ტურნირი გოგონებისთვის. გოგონებისთვის ცოტა იშვიათობა ასეთი ტურნირი და ამიტომ კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელობას. დღის ბოლოს გალა კონცერტი გამართა. ჭიათურლებისთვის ჯგუფი ელდრაენი და დუეტი ჯორჯია მღეროდა. ძალიან ყვაყფილი ვარ. ძალიან აქტიური მსმენელი დაგხვდა აქ და ნამდვილად კარგად ჩაიარა კონცერტი და დიდი სიამოვნებით ალბათ კიდევ ჩავატარებთ ბევრჯერ კონცერტებს, როდესაც უკვე ქართულ სიმღერებსაც გავაკეთებთ. ჭიათურობა 2011 საზეიმო ფეიერვერკით დასრულდა.